მაღალი დონის კორუფცია საქართველოში ევროკომისია საქართველოს მიერ ვიზა ლიბერალიზაციის მოთხოვნების შესრულებას აფასებს. გამოქვეყნებულ მესამე ანგარიში ასევე საუბარია, რომ იმ ქვეყნების უმეტესობაში, რომლებიც ევროკავშირში უვიზო მიმოსვლით სარგებლობენ, არსებული კრიმინალური დაჯგუფებები ნარკოტიკის, იარაღის და თამბაქოს უკანონო ვაჭრობას კვლავ განაგრძობენ. ანგარიშის ავტორების განმარტებით, ამ ქვეყნებში ყველაზე დიდი პრობლემა კორუფცია, რომელიც განსაკუთრებით მოლდოვასა და უკრაინაში შეინიშნება. კორუფციონერების მოქმედებების არეალს კი მათი თქმით განსაკუთრებით საბანკო სფერო წარმოადგენს. ანგარიში სხვაგვარად გაიგეს ხელისუფლებაში, ამბობენ, რომ ვიზა ლიბერალიზაციის საფრთხე არ ემუქრება და დოკუმენტი ხელისუფლების წარმატებული საქმიანობის კიდევ ერთი აღიარება. ალექსი მეგრელიშვილმა მოისმინა შეფასებები ევროკომისიის ანგარიშზე. რა გზავნილი მივიღეთ ევროპისგან ევროკომისიის ანგარიშ, საფასებენ როგორც საერთაშორისო მიმართულების ექსპერტები, ასევე კორუფციის მკვლევარები. როგორც ექსპერტები ამბობენ, ეს არის საკმაოდ მწვავე და საგანგაშო კვლევა და ხელისუფლება ამაზე უნდა მოახდინოს შესაბამისი რეაგირება იმ ნაბიჯებით, რომელიც არის გადასადგმელი. თუმცა ასევე ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ახლო მომავალში საქართველოს არ ემუქრება ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებული პრობლემის შექმნა, რადგან ფიქრობენ, რომ ევროკავშირი საქართველოს მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან ჩადენ დანაშაულებებზე ქართველ ხალხს არ მოსთხოვენ პასუხს. როგორც ექსპერტები ამბობენ, კარგი იქნებოდა, რომ ყოველწლიურად ხელისუფლება არ იყოს თავის მართლების რეჟიმში და მართლაც გამდეს ისეთ ქმედით ნაბიჯებს, რომ შემდეგ უკვე ყოველწლიური ანგარიშის შემდეგ ხელისუფლება ქართველ ხალხთან ერთად ამით ამაყობდეს. ანგარიში არის ძალიან კრიტიკული და რეალურად ასახავს იმ რეალობას, რომელიც არის ქვეყანაში, განსაკუთრებით მაღალი დონის კორუფციის, ორგანიზებული დანაშაულის და უკანონო მიგრაციის კონტექსტში. უახლოეს მომავალში მე არ ველოდები, რომ ამან შეიძლება უვიზო მიმოსვლის შეჩერება გამოიწვიოს, თუმცა რეპუტაციულად ძალიან აზიანებს უკვე ეს ყველაფერი ქვეყანას. თუ ტენდენცია გაგრძელდება და სტატისტიკა გაუარესდება, შემდეგ უკვე დროის საკითხი იქნება, როდის დავკარგავთ იმ სიკეთეებს, რომელიც უკვე გვაქვს ევროკავშირიდან, კერძოდ უვიზო მიმოსვლას. კორუფცია, როგორც მაღალი დონიდან დაწყებული, აგრეთვე დაბალ დონეზე მუნიციპალიტეტებში და თქვა უფრო წვრილ რეგიონებში, არის ასე ვთქვათ გავრცელებული პრაქტიკა, რაც საბოლოო ჯამში გვაძლევს სურათს, რომ ქვეყანაში კორუფციული ფონი არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, გაზრდილი, მომატებული და ეს თანხები ვერ იხარჯება რაციონალურად და შესაბამისად. ამაზე, როგორც ვთქვათ, მივხვდით, საუბრობენ უკვე ქვეყნის გარეთაც და დასავლეთში სხვადასხვა სტრუქტურებში და ეს უკვე პრობლემა დადგა არამხოლოდ ქვეყნიში, არამედ ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კუთხითაც. ევროკომისიის ანგარიში საგანგაშო ვერაფერი დაინახეს ხელისუფლებაში, როგორც საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი ამბობს. ევროკომისიამ დააფასა ქართული ხელისუფლების მიერ გადადგმული ქმედითი ნაბიჯები და რომ ანგარიში წერია საქართველოს ქება და კრიტიკაზე არ არის საუბარი. როგორც დავით ზალკალიანი ამბობს, ევროკომისია წერს, რომ საქართველოს ხელისუფლება ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვება იმ კრიტერიუმების და რეკომენდაციების და მოთხოვნების შესრულებას, რაც იყო გათვალისწინებული ასოცირების ხელშეკრულებით. ეს ანგარიში არის კიდევ ერთი აღიარება საქართველოს ხელისუფლების წარმატებული საქმიანობის სავიზო ლიბერალიზაციის შესრულებასთან მიმართებაში. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ქვეყანა წარმატებით აღრძელებს აღებული ვალდებულების შესრულებას და საქართველოს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მიღწევას ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის რეჟიმს საფრთხე არ ემუქრება. ევროკომისიის შეფასებით საქართველოს ხელისუფლების მიერ მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადადგმული მოქალაქეების უკანონო მიგრაციის და ასევე დანაშაულებრივი ქმედების ახვეთისთვის. ანგარიში რამდენიმე ძირითად პრობლემაზეა აქცენტი გამახვილებული, მათ შორის, როგორც გითხარით, კორუფციის მაღალ დონეზე, ასევე უკანონო მიგრაციაზე და დანაშაულებრივი ქმედებებზე, რომლებსაც ჩადიან ევროკავშირის ქვეყნებში საქართველოს მოქალაქეები. ევროკომისია არ წეს, რომ საქართველოს ხელისუფლება ამ პრობლემების მოსაგვარებლად არაფერს აკეთებს, თუმცა ანგარიშიდან კითხულობთ, რომ ეს ძალისხმევა არ არის საკმარისი და რომ პრობლემა არის მეტად რთული. მათ შორის ანგარიშიდან ვიგებთ, რომ საქართველოდან ემიგრაციის მთხოვნები
ხელმძღვანელების რაოდენობა უკვე მესამე წელია საქართველო ამ კუთხით არის ლიდერი რეგიონში და ყველაზე მეტი სწორედ საქართველოს მოქალაქე ეთხოს ევროკავშირში თავშესაფარს. ასევე საუბარია იმაზე, რომ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც არიან დანაშაულებრივ ქმედებაში ჩართული, შეცვალეს ტაქტიკა და თუ ისინი აქამდე ძარცვავდნენ ევროკავშირის მოქალაქეების სახლებს, ახლა ისინი ძარცვავენ უკვე მაღაზიებს და ანგარიშიდან ვკითხულობთ, რომ საქართველოს მოქალაქეების მიერ ჩადენილი დანაშაული ევროკავშირის დანაშაულებრივ სტატისტიკაში არის ერთ-ერთი წამყვანი ამ კუთხით და მოკლედ როგორია უფრო მეტი შეფასება ამ ანგარიშთან დაკავშირებით და კიდევ რაზეა საუბარი ევროკომისიის ანგარიში, უფრო ვრცლად მოგიყვებით შემდეგ გამოშვებაში. ევროკომისიის ანგარიშის შეფასებები ალექსი მეგრელიშვილმა გაგოცნა.